მერე რა ვიტყვით ყოველწლიურად მსოფლიოში მილიონობით ქალი კლებობს შობიარობისას რა გული გაგვიწყალეთ მართალია მაგრამ ცხაწვის უკავი რო ძაქ მარმა დამაორსულა ამაზე არ ვაპარაკობენ მაგრამ ძალიან ბევრი ვართ მსოფლიოში ყოველდღე დიახ ყოველდღე 18 წელზე პატარა 20000 გოგო მშობიარობს და მათი დიდი ნაწილი ჩემსავით 14 წლისაც არა საკმარისია ეს რიცხვები თქვენი ყურადღების მისაქცევად ჩვენ ვართ გათხოვილი ბავშვები ბავშვი დედები ისეთი პატარა დედები რომ საკუთარ შვილსაც ვერ ზიდულობენ რომ ხელში დაიჭირონ და ზოგიერთი ჩემსავით ვერც კი აჩვენ შვილს ჩემი ქმარი სოფელში მნიშვნელოვანი კაცია ვაჭარია და ყველა პატივს სცემს ვერ აწყენილებდნენ მას ვით უმეტეს დამცირებას ვერ გაუბედებდნენ ამიტომ ცოლად რომ მითხოვა მამამ უარი ვერ უთხრა თუმცა ხუთჯერ ჩემი ძა დიდი იყო თანაც ჩემმა მომავალმა საქმე რომ მამას კარგი თანხა შესთავაზა ვერ წარმოიდგენთ რა ამაყივებდი როგორც იქნა მეც ფასი მქონდა ოჯახში ქორწილის წინა კვირაში ვახშამზე ორმა პორციასაც მიდებდნენ როგორც ბიჭებს ქალები ამბობენ მენსტრუაცია საშინელებაა რა ვიცი მე სულ ერთხელ მქონდა მერე აღარ მომცრია რადგან ერთი თვის შემდეგ უკვე ორსულად ვიყავი ექიმი ჯერ არ ურჩევდა დედას და მამას ჩემს გათხოვებას ამბობდა ერთი წელი მაინც მოიცადეთ სანამ ქმარს გაატანთო თაფლობის თვეს გულისხმობ ნამდვილ თაფლობის თვესა მაგრამ ჩემი ქმარი დიდი კაცი იყო და ქალი უნდოდა ცოლს იმიტომ ერთავდა რომ ქალი უნდოდა კაცები ბოროტები კი არ არიან უბრალოდ განთვირთვა მათთვის აუცილებელია და თუ ცოლი უკვე იყიდე რატომ უნდა პლანგოფული ქუჩის ქალებთან ასე ვიტყვე ჩემმა ქმარმა პირველ ღამეს დიდი ძალა არ დასჭირვებია ერთი ბეწვი ყავი ძვალი და ტყავი ჩემი ნაჭრის თოჯინასავით თანაც მაშინ მოგული წამევიდა და აღარაფერი მახსოვს ამბობენ იმიტომ ეძახიან თაფლობის თვეს რომ ეს თვე ყველაზე ბედნიერია ჩვენ ცხოვრებაშიო რა ვიცი მე ასე არ მომეჩვენა ალბათ იმიტომ რომ ტკბილეული არც არასოდეს მოყარებია ყველა მიცის რომ ხორციანი საჭმელი ყოველთვის მეჩივნა ტკბილეულს ჩემი ქმარი დღისით ბაზრებს მოიურიდა ღამეთი საწყისში შემომიწვებოდა ხოლმე უცელი მეზრდებოდა მაგრამ მაინც არ მეშვებოდა თავის კუთვნილ თაფლს მაინც იყავდა მე კი ყოველდღე უფრო მწარე მეჩვენებოდა სიცოცხლე სკოლაც მივატოვე მაგრამ რას ვიზამ 100 მილიონობით გოგო მსოფლიოში ჩემმა მასწავლებელმა მითხრა ეს სულ ცდილობდა დაერწმუნებოდა გოგოების მშობლები რომ სკოლიდან არ გამოვეყვანე მაგრამ მამა მამის გაგონებაც არ ისურვა. არ გაბრაზდეთ მამა ჩემზე. მამები ჩვენთვის აკეთებენ ამას, რომ ცხოვრების სისტიკისგან დაგვიცვან. გათხოვება ღარიბი გოგოსთვის დასხვევასავითაა. გათხოვილი უსაფრთხოდ ხარ, აღარავის შეგაწუხებს, გაგაუპატიურებს ან დაგაურსულებს, შენი ქმის გარდა. ბავშვი ძალიან მძიმე იყო. ვერ გამოეტია და მე კიდევ ვეღარ ვსუნთქავდი. ვერაფრით ვეღარ ამოვისმინე. ასე გავფრინდით ერთად საში. სამყარო კი ნელ-ნელა დაპატარავდა და ბოლოს ჩვენზე უკვე პატარა გამოდგა. ჩვენ კიდევ ისე გავთითით რომ ვერც ერთი პროცესი აღარ მოხდება.